ამიტომ ეს ყველაფერი არის თავს მოხსნეული დეტერმინირებული ცნობიერება, რომელიც ჩვენ ესე იგი გძირავს არასწორ მატერიალურ ოფიერებაში. მაშინ დამთხოვები რატომ არის ბატონო? დამთხოვები შეიძლება 1000 იყოს, იმიტომ რომ შეიძლება სხვადასხვა დამთხოვები იყოს, მაგრამ რაც არ უნდა დამთხოვა იყოს, არავითარი ის დამთხოვას გამოსაკვლელია დამთხოვა არის თუ არა, იმიტომ რომ 1000 ხალხი არის და 1000-ნაირად ცხოვრობს. ის არც მამალია წელს, არც თხარი და არც თადუია. არც მაიმუნია. როგორ შეიძლება წელი იყოს მაიმუნის ესე იზდივატესო ნათხრისიანსო. ანდა მამლის, როგორ მამლის კაცო, მამლის გერე ქრისტეს წელიწადი არის, ყველა წელიწადი და ყველა დღე ქრისტეს მიერი დღე არის. ამიტომ საერთოდ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ამას, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გქონდეს თავისუფლების ფილოსოფია, თავისუფლების ცნობიერება. თავისუფლების ისე იგი მსოფლმხედველობა, აი ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანული ორიენტაცია. საერთოდ ამდენს ვლაპარაკობ 8:32 და ყველაფერში უნდა გამშვეყოთ ამ 8:32. და ჩინური მით უმეტეს და ინდური და იაპონური ეს სულ ყველაფერი ემტყობა ქრისტიანობის. ქრისტიანობა ყველაფერზე მეტია, ოღონდ კოსმიური ქრისტიანობა, რომელიც საერთოდ თავისუფალია ყველაფრისაგან, იმიტომ რომ შემოაქვს გაცილებით უფრო დიდი იმპულსები, ვიდრე საერთოდ რაიმესადმი დამონება უკვე ნიშნავს, რომ არაქრისტიანული ორიენტაცია არის, იმიტომ რომ თავისუფლებაზე მეტი არაფერი არ არის. თავისუფლებაზე მეტი საერთოდ არაფერი არც მოქმედებს პირველი საუკუნიდან, რა თქმა უნდა, ეს იწყება მე-20 საუკუნიდან ძირითადად. მაგრამ დანარჩენი პირველი ეპოქები სულ არის შემზადება, ჩვენ ამაზე ბევრჯერ ვისაუბრეთ. მეგობრებო, მე ერთი ორი სიტყვით მაინც მინდა შევეხმიადო გარკვეულ სიტუაციას და შემდეგ აუზრდით, რომ მაინც ადამიანები აი ბოლომდე ვერ საზღვრავენ გარკვეულ პრინციპებს და ამიტომ მინდა მეგობრებო, ჩვენ ერთი რამ უნდა ვიცოდეთ. აი შეხვდებათ ისეთი ადამიანები, რომლებიც იქნება, რომ მე 36 წელიწადი ვკითხულობდი ანთროპოსოფიას, მე 30 წელიწადი ვარ ანთროპოსოფიაში, მე 22. რამდენიც არ უნდა იყოს, შეიძლება 1 წელიწადი იყო ანთროპოსოფიაში და უფრო მეტი ამოიკითხო, ვიდრე 36 წელიწადი და 40 წელიწადი იყოს ანთროპოსოფიაში. თავარია, რა მიიღე, რო წაიკითხე, რას მსჯელობ, როგორ მსჯელობ, რა არის პრიორიტეტი ანთროპოსოფიაში, თუ ეს არის, საერთოდ წაიკითხე ანთროპოსოფია. ამიტომ თავარი რა არის, რომ არა კალიჩეს თუ ნო კაჩეს მე მომიწერეთ რა, მე 40 წელიწადს რომ ლაპარაკობ, 40 წელიწადი ახლა სულის მეცნიერებაში ვარ. ეს სრულად არც ანიშნავს, მე უბრალოდ ჩემ სტაჟს ვახსენებ, თორემ თვისობრიობად რა არის დაფუძნებული, რა არის ცნობიერების შემოსული. თუ ჩვენ ჭეშმარიტად სულის მეცნიერებაში ვართ, მაშინ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ყველაზე მთავარი პრიორიტეტი. ეს არის წმინდა მიქაელის ცნობიერება, კოსმოპოლიტიზმი და აბსოლუტური თავისუფლება. უთვისტომობა, როგორც ისე იგი დეზღუდოს, როგორც იდეალი ადამიანის გზის. აი ჩვენ თუ ამას მივიღებთ, ესე იგი ეს არის პირადი ეგოიზმი და ნაციონალური ეგოიზმის გადალახვა. ეს არის სულის მეცნიერება და ანთროპოსოფია. ვინც არის ჩაჭედილი ნაციონალურში, სისხლმონათესავე კავშირებში, ის ჯერ, ასე ვთქვათ, ჯერ დავაცავ. არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი სიმპათიები აქვს სულის მეცნიერებისადმი. კითხულობენ, თავი მოაქვს, რომ მე აგრე ახლა ჩვენ ერთი მწერალი კაცი გაუგზავნეთ მწერალი კაცი, ისე იგი ჩვენი წერილი და მეგრული ორიენტაციისა და აქვს ძალიან დიდი ისეთი პრეტენზიები, რომ სულ ანთროპოსოფია ეს მისთვის თევზზე წყალი. მაგრამ ნაციონალურს ვერ გადაახდა. რას კითხულობთ იქ არ ვიცი. თავარი რა არის მეგობრებო, სულის მეცნიერებაში, ანთროპოსოფიაში, თავარი არის დღას მანუგეშებელი. მანუგეშებელი მარტო ერთი კუთხით იყურება. მანუგეშებელი არის მთელი დედამიწის, მთელი კაცობრიობის მომცველი. როგორ შეიძლება რომ დავყოთ კაცობრიობა პრიორიტეტებად? დავყოთ ეს ჩინურია, ეს ინდურია, როგორ შეიძლება კაცო? აქ არის მთელი კაცობრიობის სოფლმხედველობა, მთელი დედამიწის სოფლმხედველობა, მერე მზის სისტემის და მერე საკუთარ. ეს არის ქრისტიანული ორიენტაცია. წმინდა მიქაელი როცა იწყებს თავის ეპოქას, ყოველთვის შემოაქვს კოსმოპოლიტიზმი. ახალი სიტყვა ეს ამეგობრებო. ეს მესამე ნომერში წმინდა მიქაელის მისია, ვისაც წაგიკითხავ, იქ არის ეს. რითი განსხვავდება გაბრიელი მიქაელისაგან? გაბრიელს შემოაქვს ნაციონალური თვითგამორკვევის იმპულსები, სწორედ ნაციონალური ინტერესები, იმიტომ რომ ეს აუცილებელი არის გამოსამუშავებლად. კი, როგორც ეკლესია აუცილებელი, ისე ნაციონალიზმი აუცილებელი, იმიტომ რომ თუ ეთეროსხეული არ აქვს, ნაციონალიზმი არ აქვს. თუ ნაციონალიზმი არ აქვს, ეთეროსხეული არ აქვს. ესე იგი ეთეროსხეული აუცილებელი, ხო? მაგრამ
ეთერულ სხეულმა არ უნდა გადაახდეს ასტრალურს. ასტრალურმა არ უნდა გადაახდეს მეობას. მეობას ვერ გადაახდება. მეობას ვერ დაჩერდეს. მეობა შეიძლება მოგშორდეს. და თავი აგანებოს. არ გინდა, ხო, კარგად იყავ. შეიძლება შინეულობრივ ლაპარაკობ. ამიტომ მეგობრებო, ყველაზე მთავარი სულის მეცნიერებაში ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანული სოფხედრობა. სოფშეგრძნება. სოფხედრობა. ეს არის ყველაზე მთავარი. დავაკონკრეტოთ. უპირველესად წმინდა მიქაელის იმპულსი არის მზის იმპულსი. მზეს სწორად მოეფინების ვარდთა და კიდევ სხვებს. კარგად ვის ვიცით ესა მეგობრებო თუ რა ქვია მეხუთე თავი რითი მთავრდება სონце აწეს პასილაი სონце აძინაკავა გრეი ვრაგով ისინი დაბრაძიეთენ ხუძე ისო ისთვის ვიწერია ეს თუ არა ამოვიკითხოთ კაცო თუ ჩვენ რაღაცა დავყავით და რაღაცა შემოვიტანეთ ცალმხრივი აი ეს არის ილუზია მე რამდენჯერ ვამბობ ამას მაგრამ არა უშავს ხანდახან უნდა გადავიაროთ მეგობრებო გავამტკიცოთ კარგად რა არის ჩვენ ვიცით რომ რაც კი რამ გამოვიდა დედამიწაზე ყველაფერი არის აუცილებელი ნაციონალიზმი აუცილებელია ეს აუცილებელია ყველაფერი აუცილებელი მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ადგილი და რა არის ნეგატიურობა როდესაც ეს თავისი ადგილი არის დარღვეული როცა ლუციფერი გადადის ზღვას როცა არიმანი გადადის ზღვას როცა ნაციონალიზმი უფრო მეტია ვიდრე ქრისტიანული სოფლმეცნიერება აი ეს არის დარღვევა ასევე თუ ვიდა 12 ზოდიაქოზე მელაპარაკეთ მაინც დარღვევა არის არაფერი არ უნდა იყოს პრიორიტეტული მაცხოვრის გარდა ქრისტეს სიყვარული არის ყველაფერი მაგრამ როგორ მივიდეთ ქრისტეს სიყვარულამდე აი ეს არის სულის მეცნიერების სწორედ ამოცანა რა ჩვენ ახლა აი უცნაურია ეს არის ეს სიტყვა წაუძღვარი იმიტომ რომ რაღაც გარკვეული სიტუაციები იყო და აი ეს ყველაფერი გვაქვს მეხუთე თავში აი როცა მეხუთე თავში გავიდით მე დაგიმკვისები ერთგვარად ისეთი მოიშვებიებ სახარების ტექსტს რომ ჩვენ არაფერს არ ვაპარაკობთ იმისთანაც რაც სახარებაში არის ხო ახლა უპირველესი რაც მინდა გითხრათ ეს არის არ გავიკვირდეთ მე მეოთხე თავისაკენ გადავა ცოტათი სულ ცოტათი მაგრამ შევეხები მნიშვნელოვან საკითხს ჩვენ ვთქვით რომ პირველი სიტყვა რასაც ამბობს იოანე ღვთისმეტყველი ის иоанე ნათლისმცემელი პირველი სიტყვა რასაც ამბობს მაცხოვარი ეს არის измените ваш способ восприятия и постижения мира ჩვენ მრავალი კუთხით გავაშუქეთ ეს ეხლა კიდევ ასე ვთქვათ ერთ ვარიანტს ვთავაზობ რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი აღმოჩნდება ჩვენთვის იმიტომ რომ საერთოდ იცით რა დოქტორსაც ხო უწერია მეგობრებო რომ იცით რაც უფრო მეც იმეცნებ მით უფრო გაოცდები რა არის ეს სახარება როგორ არის იქ ყოველი სიტყვა უცნაურად მოზონილი და რა საოცრად არის ეს კომპოზიციაც როგორი საოცარი არის თვითონ მათე სახარება იქნება თუ სხვა სახარება რა აი ყველგან ყველა სიტყვაში არის ძალიან დიდი რამ ჩადებული აი პირველი კონკრეტული მაგალითი измените ваш способ восприятия и постижения мира პარასკევის ლექციიდან გამომდინარე განსაკუთრებით თქვენ ადვილად გაიგებთ რა დიდი სიღრმეა ამ სიტყვაში. რატომ არ ხმარობს მაცხოვარი სხვა სიტყვებს? რატო ამბობს измените восприятие? ესე იგი შეცვალეთ თქვენი აღქმები, შეცვალეთ თქვენი განჯითი ცნობიერება ხო? შეცვალეთ თქვენი აზროვნება რატომ სხვა სიტყვას არ ხმარობს? თუ ადამიანმა არის ისე იგი მთელი ეს სულის მეცნიერება, მას გაუჭირდება მასზე პასუხი, ხო? მაგრამ შეიძლება აი ეს მინდა გითხრათ. რატომ არ ხმარობს სხვა სიტყვას? იმიტომ რომ სხვა სიტყვა იქნება მიმართული სხვა კულტურებისადმი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ცოტა გამწდე ყველაფერს გაგახოთ ესე იგი პატარაზე რამდენი გითხრათ იცით რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ძალიან კარგად და გავიხსენოთ იდუმალ მეთოდებს რომ
ატლანტიდაში, ლემურიაში იყო წარმართულობა კაცობრიობის სხეულებრივი განვითარებისათვის. ესე იგი იყო რასობრივი ჩამოყალიბების რასების ჩამოყალიბების ამოცანა და პერიოდი. ჩვენ ვიცით, რომ ატლანტიდაში ჩამოყალიბდეს იგი კარგად განვითარდა ასტრალური სხეული და იმდენად კარგად განვითარდა, რომ ადამიანმა მეობა მიიღო. ატლანტიდაში ეთერული სხეული ჩამოყალიბდა და 7 რასა შეიქმნა. მეხუთე რასიდან წარმოიქმნა მეხუთე კულტურის, ძირეული კულტურის კაცობრიობა. შემდეგი რასა, მეექვსე ძირეული რასა შეიქმნება მეხუთე და მეექვსე კულტურიდან გამორჩეული ადამიანების კრება. რა შექმნის ძირეულ მეექვსე რასას, მეხუთე კულტურაში გამარჯვებული, განვითარებული ადამიანები. ესე იგი, მე იმის მინდა რომ რასობრივი რასის ჩამოყალიბება როცა ხდება, რას გულისხმობ რასას. აი ჩვენ შეხვდებით დოქტორის ნაწარმოებში, რომ ბერძნებს სვანარი ცხვირი აქვს, სვანარი შუბლი აქვს, თავი სვანარი აქვს, სხეული სვანარი აქვს, ეგვიპტელებს სვანარი აქვს. ესე იგი, რასობრივი ჩამოხნა ეს სხეულისა, ამაზე მუშაობდა იერარქია და ყალიბდება ადამიანის ფიზიკა. ეთერული სხეული და ასტრალური სხეული. აქ არავითარი თავისუფლება არ არსებობს. აქ უნდა ჩამოყალიბდეს, შეიძლება რომ ცხვირი სხვა მხრიდან გეზდებოდეს, დამახინჯება, ან თვალი უკიდან ამოგივიდეს, ხომ? არ შეიძლება, ხომ? აქ არის ისეთი ძალიან მკაცრი წარმართულობა. ამიტომ როგორ ვითარდება კაცობრიობა? კაცობრიობა ვითარდება ორ ეტაპად. ერთი არის აბსოლუტური წარმართულობა, სადაც თავისუფლება საერთოდ არ არსებობს, ეს არის რასობრივი ჩამოყალიბება ადამიანების. უნდა შეიქმნას ისე იგი თვალი, ყური და ასე შემდეგ, სულ ყველაფერი, ხელი, ფეხი და ყველაფერი სულ აი ამ რასობრივ ეპოქაში როცა ჩვენ ვართ, აქ აბსოლუტურად გამორიცხული თავისუფლება. თავისუფლება იწყება, როცა ჩვენ შევდივართ შვინიერ კულტურაში. ისტორია. ძველი ინდური კულტურა ჯერ კიდევ ეთერული სხეულის კულტურაა, სხვა დამეთანხმებით არა, ვისაც იდეოლოგიურად წაიგეთ, რომ ესე იგი ეთერული სხეულის ეპოქის ჟამს თავისუფლება ისევ არ არსებობდა. შემდეგი მოდის ზარათუსტრას ეპოქა, ასტრალური სხეულის და როდესაც ჩვენ გადავდივართ უკვე წმინდათ მშვინიერ ეპოქაში, დუშა აშუშაიუშაია. Душа рассудочная, душа сознательная, აი აქ შეიძლება ჩვენ თავისუფლება მოვიხვეჭოთ. სწორს უკვე თქვენ გასაგებია რა. როდესაც ლაპარაკი არის სხეულებრივ განვითარებაზე, აქ არავითარი თავისუფლება არ არსებობს. Ясно, нет, то что я говорю. და როდესაც ხდება შვინიერი განვითარება, აი აქ ადამიანს შეიძლება კონდეს გაუჩნდეს თავისუფლება და მოიხვეჭოს თავისუფლება. საიდან იწყება ეს თავისუფლება? შვინიერი ეპოქიდან, ანუ ძველი ეგვიპტური ეპოქიდან. ხოსორია. ძველ ეგვიპტეში ჩვენ უკვე კაცობრიობაზე მუშაობენ ისე იგი, რომ განვითარდეს გრძნობადი სამშვინველი. ბერძნულ კულტურაში განჟიდი самшинвели, ახლა შეხედეთ ამ სიტყვას. Измените ваш способ восприятия, ეს გრძნობადი самшинველია. И постижение, ეს ბერძნულია. ანუ იქ, სადაც შენ შეგიძლია თავისუფლება მოიხვეჭო, იქ გეუბნება მაცხოვარი ის შეცვალე. და რა საოცარი სიტყვები არის, როგორ მოზომიათ არის და როგორ ზუსტად არის ნათქვამი და არა სხვა სიტყვა. იმიტომ რომ სხვას არ გეტყვის, იმიტომ რომ სხვა სიტყვა ეხება უკვე დეტერმინირებულ მდგომარეობას, აბსოლუტურ დეტერმინირებულ მდგომარეობას. იქ სადაც ჩვენ თავისუფალი ხარ, აი იქ გეუბნება რომ ის უნდა შეცვალო, რატომ უნდა შეცვალო? იმიტომ რომ გრძნობადი სამშვინველი, ესე იგი სადაც ჩვენ ემოციებში ხარ, სადაც ჩვენ თაყვანისცემას სწავლობ, არა? ჩვენ პარასკევს ძალიან კარგად ვისაუბრეთ ამ შესახებ, არა? ისე იგი სადაც ჩვენ გრძნობ, სადაც ჩვენ აღიქვამ, არა? აი დავუშვათ ყვავილის მშვენიერებას, ცხოველის მშვენიერებას, ხომ? ბავშვის მშვენიერებას და ასე შემდეგ. საერთოდ სილამაზეს და ყველაფერს ფილოსოფია, რასაც ჩვენ აღიქვამ, აღქმის კულტურა, რომელიც ჩვენ ჩამოგიყალიბდა დეტერმინირებულად,
ძველ ეგვიპტურ კულტურაში. და ჯერ ხომ შეიქმნა სხეული რა. როცა სხეული იქმნება, შენ არ ახარ თავისუფალი, შენ ჩამოყალიბების პროცესში ხარ, ხო? პირველ საუკუნეში ღმერთი გეუბნება, რომ აი ეს რაც ჩამოგიყალიბდა და იქ სადაც შენ შეგიძლია თავისუფლება მოიხვეჭო, მოიპოვო. აი ის ეხლა უკვე უნდა შეცვალო, იმიტომ რომ აქამდე შენ მოდიოდი როგორც ინერციაში ყოფი, როგორც შენ გაშენებდა იერარქია, ახლა უნდა შეცვალო. რა უნდა შეცვალო? იქ უნდა შეიტანო ქრისტიანული ფასეულობა. იქ უნდა შეიტანო ქრისტიანული მშვენიერება, ქრისტიანული სოფხედრობა, ქრისტიანული აღქმა. ისე იგი შენი აღქმა უნდა გაქრისტიანდეს. Амаз геулеба, мацхуари, измените способ восприятия устам будет Христос. Ай мас. Кидерно შეცვალო. მესამე პერიოდში არის. მაცხვარი მოსული, ისე განჟიტი სამშვიდობი 757 წლიდან დაიწყო. ბერძნული კულტურა, ხო? უკვე დიდი პერიოდი განვლა ადამიანმა. განჟით სამშვიდობში, მისი ფილოსოფია, სოკრატე, პლატონი, არისტოტელე და ანაქსაგორი და ერქრია დანარჩენ ფილოსოფოსები, ხო? ესენი სწორედ განჟით სამშვიდობში ცხოვრობენ, არა? აი პითაგორას მათ შორის, ჰერაკლიტეს მათ შორის, აი თქვენი აზროვნების სამყარო, აი ახლა უნდა გაქრისტიანდეს. Ეხლა უნდა შეიცვალოს. Измените способ рассуждения. Пусть там живет Христос. Амаз გეუბნება, თვითონ მაცხვარი გეუბნება, измените ваш способ восприятия. კიდევ ვინ გეუბნება? კიდე გეუბნება მანუგეშებელი. ესე იგი მანუგეშებელი გეუბნება, რომ იქ უნდა ჩადგეს ჩვენგან წარმომავალი გრძნობათა სამყარო და ჩვენგან წარმომავალი განჟიტი სამყარო. ეს არის თაგვის ფილოსოფია. ეს არის მოსწრება. მე აი ეს მინდოდა შესავალი სიტყვისათვის და ჩვენ კიდევ ერთხელ დაუკვირდეთ როგორ საოცარი არის მათე სახარება და რა საოცარი არის თითოეული სიტყვა, კარგი სლოვო. როგორ ზუსტად არის, ეგ ერთი სიტყვა პირდაპირ მესამე კულტურას გამოსწორებას ეხება, ანუ გაღვთაებრიებას, ანუ გაქრისტიანებას ეხება, მეორე სიტყვა ეხება ბერძნულ კულტურას. ბერძნული ფილოსოფია უნდა შეიცვალოს ქრისტიანული ფილოსოფიით, ესე იგი ფილოსოფია უნდა მიაგნოს თავისუფლებას. რა გაკეთდა ფილოსოფია? მიადგა მამას მაინც. მე-19 საუკუნეში ამოწურა მამის პრინციპი, ამოწურა ფილოსოფიამ და ვერაფერს ვერ გახდა. უნდა მოსულიყო მანუგეშებელი და მანუგეშებელის სიტყვა პირველ საუკუნეში, მე-20 საუკუნეში აღსრულდა. Измените ваш способ рассуждения, то есть не ищите отца, а ищите сына Вингитха, ეს პირველად. ეს პირველად თქვა მანუგეშებელი. ეს პირველად თქვა თქო. ამიტომ არის მისი თავისუფლების ფილოსოფია არის ქვაკუთხედი ახალი აზროვნების. და აი ეს ორი სიტყვა, საოცარი სიტყვა, რომელიც ჩვენ ისე იგი აუცილებლად უნდა აღვნიშნა რა მეგობრებო და ახლა გადავიდეთ მეხუთე თავზე. მეხუთე თავი თლიანად, ესე იგი მის თავისი 19 არებით გვამცნობს სწორედ აი ამ განახილებას. თუ მეოთხე თავში ერთი სიტყვით აღინიშნა ეს გრანდიოზული მონახაზი, რომ მთელი მესამე კულტურა, მთელი მეოთხე კულტურა ერთი სიტყვა დაჭდა, ხო? მათე სახარებაში. მეოთხე თავში ხდება უფრო ცვლად ამ სიტყვების ესე იგი ახსნა და შემოსვლა ქრისტიანულ წიაღში. ამიტომ იწყება ქადაგება მთაზე უკვე სწორედ აი ამ განჟიტის სამშვიდობის მიმართ, გრძნობადი სამშვიდობის მიმართ, თქვენ კარგად იცით, მე ცნობიერი სამშვიდობის მიმართ, მე მანაზის, ბუთხის და ატმას მიმართ, არა? ანუ თავად სული, სიცოცხლესული და სული ადამიანის მიმართ. ესე იგი, უკვე მთლიანად მოიცვა 19 არებამ მთელი ადამიანის არსი, მოიცვა რა მესამე კულტურა, მეოთხე კულტურა, დაემატა დანარჩენი კულტურები და მომავალიც განჭვრიტა, რა ყველაფერი ისე იყო. მეგობრებო, მე ხანდახან მეკითხებიან, რომ რა არის ეთიური ინდივიდუალიზმი? Что такое этический индивидуализм? მე შემიძლია თამამად გითხრათ, რომ ეთიური ინდივიდუალიზმი არის 19 არი. დიაგნოზი. რატომ ეთიური? იმიტომ რომ მორალია. რატომ ინდივიდუალიზმი? იმიტომ რომ исходя из я говорю я вам. მეობიდან, არა? ეს არის პიროვნებიდან უფრო და უფრო ინდივიდუალობიდან, არა? რა არის ყველაზე მთავარი აქ? 19 არება
9 ვაი. რას ნიშნავს ეს კომპოზიცია? ეს დოქტორის კომპოზიცია არის, მე არ მინდა ეს მივითვისო, როგორც არის ისე მინდა გითხრათ, 9 ნეტარება 9, უბრალოდ ჩვენ ეს გავშალეთ შესაბამისად და რაღაც დავამატეთ ერთ ფორმით. ამით ჩვენ მათ ეგვეუბნება, თუ შენ პირადულს გადალახავ, თუ ამოხვალ პიროვნულობიდან, პირადულიდან, მაშინ შენ შედიხარ ნეტარებაში. თუ შენ პირადულში ჩაიკეტე, შენ გეუბნება ვაი, 9 ვაი. აი ეს არის ამოკითხვა მათესახარების მეხუთე თავისა და მეცხრე თავის. მეხუთე თავის და 33 თავის, ხო? ჩვენ აი აქ კარგად უნდა დავინახოთ, რომ ის ვინც პირადულში ჩაიკეტება, მას ელოდება ის 9 ვაი, რომელიც 33 თავშია. ის პირადულს თავს დააღწევს და გაიმარჯვებს პირადულზე, არა? მაშინ ის აუცილებლად მიაგნებს, როგორც მეორე ნეტარებაში არის духовное утешение. А то წერია духовное утешение, а не душевное утешение. იმიტომ რომ духовное утешение без духовного утешителя это вообще невозможно. თუ ადამიანს გონება აქვს, ელემენტარული ლოგიკა აქვს, ეს ადვილად უნდა მიხდეს ამას. ამიტომ დასაწყისშივე 9 ნეტარებაში ჩვენ ხედავთ აი ამ მანუგეშევის ეს ამ უმთავრეს მოწოდებას. პირველ ნეტარებაში მე არ ვაპირებ ახლა 9 ნეტარების გარჩევას, ხო, მაგრამ რამდენიმე ის მინდა თქვა, პირველ ნეტარებაში არის ერთი მნიშვნელოვანი სიტყვა, რომელიც ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა ვახსენოთ, იმიტომ რომ აქ არის просящие подаяние Святого Духа, ибо в себе они найдут Царство Небесное. Царство Небесное ნიშნავს სიმრავლეს, არა? სიმრავლეს ხოსორი. Множественность. Царство Небесное, оно иерархия. Иерархიის დასახელება მე პარასკევს ვთქვი, იერარქიის დასახელება ეს უკვე წმინდა სულისმეცნიერებაა, ხო? და როგორ განსხვავდება, ძველად როგორ იყო, ძველად ასე იყო, ты должен был найти Яхве одного Бога. А христианство тебе говорит, что ты теперь должен найти всю небесную иерархию. სიმრავლეში გადადის. ერთის პრინციპი ხო იუდაიზმის პრინციპია. ამ იახვეს პრინციპი მთლიანად შეიცვალა ქრისტეს პრინციპით და დაემატა უკვე სულიწმინდის ასპექტი, იმიტომ რომ სულიწმინდის ასპექტი არის სწორედ 9 იერარქია, ანუ ანგელოზების, მთავარანგელოზების, არქების და ასე შემდეგ, ხო? პირველი ნეტარება არის გასაღები იმისა, რასაც მე ჩვენ 9 ნეტარების შემდეგ ვკითხულობ. და აქ ისე კი კვლავ ჩანს როგორი ისეთი კარგად ჩამოქნილი ის არის მეხუთე თავი კომპოზიციურად არაჩვეულებრივად დაალაგებული არის თითოეული სიტყვის შემდეგ რატომ მოდის შემდეგი ამას არის ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჩვენ უნდა ჩავწვდეთ აი ამ მნიშვნელობას მაშინ ჩვენ სწორად ვკითხულობ სწორედ მათესახარების მეხუთე თავს და სხვა თავებსაც ხო ამიტომ თქვენ 9 ნეტარება კარგად იცით და 9 ნეტარებაში ყველგან არის ინდივიდუალიზმი Раженство – этიური ინდივიდუალიზმი. ვინ გაგვიშალა ეთიური ინდივიდუალიზმის მნიშვნელობა? თუ არა თავისუფლების ფილოსოფიაში დოქტორი. მე ხანდახან რომ მავიწყდება თავისუფლების ფილოსოფიის ხსენება ლექციაზე, თქვენც ისე გადაგდებთ ამ წიგნს და აღარ გითხულობთ. ყველას არაფერი. მაგრამ ძირითადად ეგრეა. ჩემო ძირფასებო, არ დაგავწეთ, რასაც გეუბნებით რომ თავისუფლების ფილოსოფია არის ჩვენი ვიზა ღვთაების სამყაროში. თავისუფლების ფილოსოფიის გარკვევის გარეშე ჩვენ ვერ ავართ. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ეთიური ინდივიდუალიზმი. რითი განსხვავდება ძველი სოფხედელობა ახალი სოფხედელობისაგან? ინდივიდუალიზმი. უნდა იმართოს ეთიური, არა? მორალური ინდივიდუალიზმი, ხო? იმიტომ რომ მანამდე როგორ იყო? აქამდე როგორ იყო? აქამდე იყო კრებითი ცნობიერება. ეს ბოგ აბრაამა, ისააკა, იაკობა, ეს გადადის ეს მემკვიდრეობა რა არის? ეს არის კრებითი სამშვილდის ცნობიერება, ხო? ადამიანი გრუპავაა შე. ჩვენ ქრისტიანობაში შევაბიჯებთ მხოლოდ მაშინ, როცა შეგვაქვს ინდივიდუალიზმი ეთიური. როცა ჩვენ ქრისტეს მშვენიერება
ქრისტეს მორალი შეგვაქვს. ამიტომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რას ნიშნავს ინდივიდუალიზმი ეთიური და ეს არის თავისუფლების ფილოსოფია. მისი მეორე ნაწილია. თავისუფლების ფილოსოფიაში აუცილებელია მეოთხე და მეხუთე თავი უნდა ზეპირად ისწავლოთ. უნდა წინვალეთ იცოდეთ. და დრო და დრო უნდა წაიკითხოთ, იმიტომ რომ დრო და დრო კიდევ უფრო კარგად გესმით. აი მე გუშინ წინ კიდე ავიღეთ თავისუფლების ფილოსოფიის მეხუთე თავი და ბოლოსკენ წავიდეთ, ნუ ძალიან მაყურებელია დავუჩი. მე ამ სიმპტომებს აი მაგალითს ყოველთვის ისე რომ თქვენ ისე თქვენში კიდევ არ მოეშვათ ამ იმიტომ რომ ძნელია წინის გადალახო, მაგრამ გადაუდახავი არაფერი არ არის. თავარია რა ენერგიას გასცემ ამის შესაძლებლად. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი და აღარ შეგაცნით ამითი რომ თავისუფლების ფილოსოფიის გარეშე ჩვენ ვერ განვახორციელებთ ეთიურ ინდივიდუალიზმს, ანუ ჭეშმარიტ ქრისტიანობას. აი ეს არის აი როგორ ვიხარ ოქროს სიბრძნე ესა. ამიტომ როცა არის რომ блаженный такие, ибо я они найдут, ибо я исходя из я და თავის თავში და ეს უყურებელი რატომ არის შემოგვიფასებო ჩვენ თუ ეს არ ამოვიკითხეთ მაშინ ჩვენ ისევ ჩავართ ნაციონალიზმში. ნაციონალიზმი არის გრუპავაი დუშა. მისი მსოფლმხედველობა, მისი ცნობიერება, ყველაფერი მაინც ეგრე არის მეგობრებო. ეხლა ჩვენ იცით რა ჩვენი ასეთი უბრალოდ ჩემი მცდელობა არის რომ ჩვენ სახარება არ დავკარგოთ. ამიტომ პარალელიზმი სახარებასა და სულის მეცნიერებას შორის ამიტომ არის ეს პარალელი გავლებული რომ ჩვენ სახარება არ დავკარგოთ, იმიტომ რომ სახარებიდან ჩვენ უძვირფასესი რამ უნდა მივიღოთ ყოველთვის. რაც არსაიდან არ მოდის და მხოლოდ სახარებიდან მოდის. ამიტომ ძალიან ძვირფასია ამ ხრივ სახარება და არის ძალიან დიდი ტენდენცია და მე მას სახარება დაკარგოს. და იცით, აი ეხლა ეს ხო დოქტორის ბრალი არ არის, უზარმაზარი ლიტერატურა შემოდის, ხო? აბა დააკვირდით სულის მეცნიერების მიმდევრებს, ყველა მიიწა სახარება. ეს დოქტორის ბრალი კი არ არის. ეს არის ის ადამიანის ბრალი, ადამიანი როგორ უყურებს ამას ყველაფერს და როგორ ივიწყებს იმ პირველ წყაროს. პირველი წყარო მაინც სახარებაა. პირველი წყარო მაინც ღმერთის სიტყვაა. და ღმერთის სიტყვა გაშლილი არის თავისუფლების ფილოსოფია და დანარჩენი სხვა ლიტერატურა, რაც დოქტორმა დაგვითვალა, ხო? ხო. ეხლა ამით ისე კი მე აი ყველაზე კიდევ ერთი უმთავრესი ნიუანსი მინდა მეექვსე ნეტარებას ესე ვთქვათ ოდნავ შევეხო. მეექვსე ნეტარებაში არის ნეტარ არიან გულით სულთანი, блаженный чистое сердце. იბანი ბოგა უსვია. ღმერთის ხილვა უკვე ნიშნავს პიროვნულობის გადალახვას. იმიტომ რომ პიროვნულობა თუ ვერ გადალახე, შენ ღმერთის ხილვისათვის საერთოდ მზად არ ახარ. ясно, да, что я говорю? Дიახ. ამიტომ როდესაც მეექვსე ნეტარებაში ჩვენ გვეუბნებიან რომ ნეტარ არიან ისინი, რომლებიც პიროვნულობიდან ამოვიდნენ, ისინი უკვე მზად არიან, они уже чистые зеркала, они могут уже сердце. Почему сердце? იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ეს არის ცენტრი ჩვენი მინტინის, ხო? ცენტრი არის და აი იქ თუ სისუფთავი არის. მაშინ იქ პიროვნულობა იქ უნდა გადაილახოს. რატომ? ეს მაინც გრძნობას სამშვიდობოს ეხება, ესე არ არის? გული ყოველთვის უფრო აღიკავს, არა? გულის გონებას ძალიან იშვიათად ხმარობს ადამიანი და არც კი იცის რა არის გულის გონება. ჯერჯერობით გული ძირითადად არის აღქმის ორგანო, ხო? აი როცა აღიქვან, ხო? გულის გონება მე კიდე სხვა კატეგორია, მაგრამ ძირითადად როგორი უგულო ადამიანი არის, ხო? როგორი გულღია არისო, ხო? ეს ყველაფერი ეხება მაინც გრძნობებს, არა? და როცა გრძნობა არის ისე დახოცილი, რომ პიროვნულობა გადალახულია, აი მაშინ ასეთი გული არის მზად, რომ აღიქვას ღვთაებრივი სამყარო. თუმცა დოქტორი ამბობს, რომ სისუფთავე, გულის სისუფთავე არის როგორც ფილოსოფიური კატეგორია, ისე მორალური კატეგორია. ეს აბსოლუტურად სწორია, ჩვენ გასწრებს თვითეს ამბავ. აი ამ წელს მე მგონი ჯერჯერობით მეტი აღარ დავუბრუნდებით 9 ნეტარებას და გაიცათ ნახოთ რას იქნება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ მაქსიმალურად ამოვწურეთ ეს 9 ნეტარება და შეიძლება ცალკე შეიკეთოს ეს 9 ნეტარების ციკლი და ძალიან ძველი თემაა, მაგრამ მომავალში თუ რამე გაკეთება, თუ თავს მოუყვეთ რომელიმე. შემდეგ და გადავაბიჯეთ კიდე კაცი, გადავიდეთ ახლა რაღაც წავცილოთ წინ თემატურად.
აქ არის ახლა ადამიანი ყოველთვის მარტივად კითხულობს ვის სოლიძული ეს მოწაფეებს როცა მიმართავს თქვენ ხართ მარილი დედამიწის არა ამას ძალიან დიდი დაგეშვა ესე იგი მოწაფეები მოწაფეები უნდა შეიტანონ აი ის სუბსტანცია რომელიც მთლიანად გაამდიდრებს და გაანაყოფიერებს დედამიწას როგორ ფიქრობთ რომ მოწაფეებს მიმართავს მათ შორის აღარნაირ ვინ შეიტანა მარილი დედამიწაში თუ არა დოქტორის სულის მეცნიერები და საერთოდ უმარილოდ არჩებოდა ყველაფერი დოქტორის გარეშე ასი არ არის ჩემს და სულ ცოტა ერთ-ერთი მოციქული მაინც არის სულ ცოტა ვინ მოიტანა მარილი ვინ მოიტანა მუგეში ვინ მოიტანა სულიწმიდით ნათლობა და განმარტა თესლი ვინ მოიტანა ეთიური ინდივიდუალი და საერთოდ ვინ მოიტანა ქრისტიანობის არცის განმარტება თუ ეს არ არის მარილი აბა რა არის მარილი მაშინ მართლა ისინი ნატურალისტური მარილი ხო არ უნდა იყოს კაცო და ბოლოს ამიტომ ხარ საუბრობს ახალ ამიტომ როცა ამბობს რომ ვისოლიზმული ისე იგი თქვენ უნდა გახდეთ მარილი სამყაროსი და მე ერთხელ მაგალითი მოგიყვანეთ ძალიან კარგი რომ ნებისმიერი სადილი უმარლოდ არაფერი არ არის არაფერს გემო არ აქვს ვინ ახსენს ამ გემოს და მადლს მოწაფეები ვინ მისცა ქრისტიანობას მადლი და გემო თუ არა მანუგე შეფერმა ვერ ფიქრობს ადამიანი აი რა გონება რომ დახშულია ადამიანები და არ შვედის სულის მეცნიერება ეხლა გეკითხები რას კითხულობენ ამდენ სულის მეცნიერებას თუ ვერ მიაგდეს რომ ეს არის მარილი სულის მეცნიერება მარილი არის იმიტომ რომ მან უნდა გააქრისტიანოს სოფხედელობა 12 ზოდიაკო სოციალური პიროვნული ინდივიდუალური რაგნება ყველაფერი უნდა მარილი შესძინოს მე მორალური ასპექტიდან გეუბნებით ამას არა იმიტომ რომ კოსმიური ასპექტი ჩვენ ვილაპარაკეთ რომ მომავალში კრისტალად გადაიქმნება დედამიწა და უნდა ისეთი გამშვევარი იყოს ამაზე ჩვენისაც ხო ამიტომ ეს მორალური ასპექტი რომ მოწაფეებს ეუბნება თქვენ უნდა იყოთ მარილი და 12-ვე მოწაფის კრებითის სამშვიდობი ეს არის ელიას დიადის სული და მთელი მარილი იქიდან მოდის მთელი სული წმინდა იქიდან მოდის ნასიჭილის სვეტო დუხა აბა უნდა ძალიან კარგად გაიხსენოთ იოანეს სახარების მე-14 თაგვი მეგობრებო ჩვენ მე მაგალითად ესე გეტყვით რომ აი ეს იოანეს სახარების ის ადგილი სადაც მანუგე შეძლებს საუბრობს იოანე უნდა ძალიან კარგად ვისწავლოთ აი უნდა ძალიან კარგად ვიცოდეთ ეს არის ჩვენი შეიარაღება თუ თქვენ გნებავთ რომ ვინმეს უთხრათ და გაიტანოთ გარეთ უნდა უთხრათ აი ეს არის მანუგეშებელი თქვენს უნდა დაამტკიცოთ უკვე და ძალიან აგვირია მე პირდაპირ მიგანიშნეთ თვითავებს ხო და თქვენ უნდა წაიკითხოთ მე ერთხელ გავსვათ ერთ ჩვენ მხატვარს უთხარი რომ აი სახარებაში ლაპარაკებს ამას ეს ძალიან დიდი არგუმენტია ამას ვერავინ ვერ გადალახავს ამ არგუმენტს კი გასად არა მე ეკითხარით ამის შესახებ შემდეგი არის ვისვეთ მირა ჩვენ უნდა წავიკითხოთ როგორც გითხარით როცა მაცხოვარი ამბობს იასვეთ და ჩვენი მე სინათლე და ჩვენი მე ნათელი თქვენში უნდა გადავიდეს და მაშინ თქვენც იგივე სინათლეს შეიტანს სამყაროში ამიტომ როგორ შეიძლება რომ მოწაფეები სინათლეს ატარებდნენ ეს არ იყოს მაცხოვრის სინათლე ხო ამიტომ იაეს მსვეთ მირა ი ვისვეთ მირა ეს ერთი და იგივე არის მე ეს ვთქვი გავიარეთ შემდეგ არის ქალაქი თქვენ ეს იცით რომ ეს არის წინასწარ მეტყველება ახალი იერუსალიმისა никто не поставляет под мертвый кувшин მე მგონი მертвый кувшин თქვენ უჩემოთაც შეგეძლებათ ამის გაგება там мертвый кувшин это есть мертвое физическое тело человеческое тело мертвый кувшин ეს თიხის პოტამი ჩვენ კიდე შეკვდება იქით სახარების ბოლოს ამას მე შევეხებით ეხლა შემდეგ მე ის ფრაზა რომელიც ჩვენ კომენტარი გავაკეთეთ მე იმას ოდნავ გამოვტოვებ და უნდა შევეხოთ ჩვენ აი ასეთ ურთიერთ გამომრიცხავ წინანაგებას სახარებაში და ჩვენ ვმართებთ ყოველთვის ურთიერთ გამომრიცხავი სიტყვების განმარტება რომ ჩვენთვის ეს იყოს სრულად გასაგები აქ საუბარი არის იმაზე რომ говорю я вам, доколе не придет в небо и земля,
ни одна йота и буква не пройдут из закона. Все должно быть исполнено. Δεν μπορεί να είναι καρგადასო. ხო? სადა დედამიწა არ გადავა სანამ თითოეული წევრი, კანონში, თითოეული სიტყვა კანონში არ ახსოვდეს, ხო? შემდეგ ლაპარაკია იმაზე, რომ თუ ერთ პატარა წერტილსა და ერთ პატარა ცნებასაც ვინმე დაარღვევსო, ის ყველაზე დაბალი იქნება სათასასუფეოში, რომ ვინც ამას აღასრულებსო, არა? ეს იცით ახლა თქვენ ეს, ამიტომ მე უბრალოდ გახსენებთ, ხო? აი ამის შემდეგ წერია სიტყვა, რომელიც ან წინა ნათქვამს ფრენ გამორიცხავთ თითქმის. იმიტომ რომ იქ წერია რომ ესე იგი მე მინდა შეუპირისპირო, უყურეთ ესეთი ამბიაც. Ибо говорю я вам, если ваша праведность, если ваша причастность к битию добра не более, чем у учителей Писания и закона, მაშინ არ არის თქვენ ვერ ნახავთ სათასასუფეოს, ხო? ესე იგი, უყურეთ აქ ორი მომენტი არის ურთიერთ გამორიცხავი. ჩვენ კარგად ვიწავდით, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, ამიტომ ვეუბნებით, რომ ესე იგი, ლაპარაკია იმაზე, რომ აი კანონში თითოეული წერტილიც კი უნდა იყოს დაცული და შემდეგ წერს. და შემდეგ ამბობს, რომ თუ თქვენ ისე რომ მოიქცეთ, როგორც ფარისევლები, რომელიც ამ კანონს და წერტილს იცავსო, სათასასუფეოში ვერ შეხვდით. ისე იგი, ერთხელ წერია, რომ თქვენ ეს უნდა გააკეთოთ, მეორე წერია, რომ თქვენ თუ ასე გააკეთებთ, დაიმსგავსებით იმ ფარისევლებს, რომელიც ამას ასრულებენ, თქვენ ვერ მონახავთ გზას სათასასუფეოშიო. თუ ეხლა მადამეც ვერ გააკვირთ, თქვენ ეს ადგილი წაიკითხეს, ეს არის მე-18 სტროფი მათეს სახარებაში, მე-5 თავზე შესაუბრები და მე-20 სტროფში ეს არის უკუბდებული ეს აზრი. იმიტომ რომ წერია, რომ если ваша причастность к битию добра не более, чем у учителей Писания и фарисеев, то вы не найдете доступа к Царству Небесному. Разве აქ საუბარი? ესე იგი, ჯერ წერია, რომ ამ კანონს დაიცავთ, მაღალი ხართ სათასასუფეოში. მე წერია, რომ თუ თქვენ ამ კანონს იცავთ, ვერ ნახავთ გზა სასუფეოში, ხო? სწორედ აქ საუბარი იმაზეა, სწორედ აი აქ ჩანს ეთიური ინდივიდუალიზმი. ინდივიდუალურად განხორციელებული და შინაგანად განხორციელებული, რაზეც მე ბევრჯერ ვისაუბრეთ თქვენს. უბრალოდ აი ეს ადგილი ასე უნდა გავიაზროთ, რომ აქ არის სწორედ ამაზე საუბარი. აი ამით მთავრდება მე-5 თავის პირველი ნაწილი. ესე იგი საუბარი აქ არის იმაზე, რომ ეს კანონი უნდა ახსოვდეს. თვითონ მოსულია არა იმიტომ, რომ ეს კანონი დაირღვას. რატომ? იმიტომ რომ კანონი არის ღვთაებრივი სიბრძნიდან და ღვთაებრივი სიბრძნეს თუ აცდები, მაშინ შენ საერთოდ არ ხარ თავისუფალი. საერთოდ არ ხარ თავისუფალი, ხო? ვისაც აკითხავთ ეს წერილი აზროვნება და თავისუფლება, მე ძალიან გამოკვეთილად ვამბობ, რომ თუ ადამიანს სურს რომ იყოს აზროვნებაში თავისუფალი, აზროვნებაში სიბრძნე უნდა შეიტანოს და სიბრძნეს უნდა დაეყრდნოს. ანუ კოსმიურ კანონებს, ხო? მაგრამ აქ შემოქმედება მთავარი, ხო? ეს გასაგებია. ისე იმაში სხვანაირად, მაგრამ აზროვნება და თავისუფლება ეს წერილი კვირაში ერთხელ მაინც უნდა წაიკითხოთ, სანამ არ ამოწურვავთ აი ამ თემას. დამეწუნეთ, მეგობრებო, მე გუშინ წინ წავიდე და დააყვაყოლიდა. იმიტომ კი არა ხარ ჩვენ წერილი და იმიტომ კი არა. უბრალოდ არაჩვეულებრივი რამ არის, იცით ძალიან მოკლედ, ისე იგი ციტირო წინებაში უარზე უზარმაზარ რაღაცებია ჩადებული, თორე ეს უნდა ყოფილიყო მოკლედ და მხოლოდ მინიშნებები. თქვენ ეს ადვილად შეგიძლიათ ამოიკითხოთ და სხვა ადამიანისთვის ეს ძალიან რთული იქნება სასაკითხად. სხვა ადამიანი მეორე ნაწილს ხურად უნდა დაიგოს. კარგი. ეხლა იწყება მე-5 თავის მეორე საოცრება. პირველი საოცრება იყო 9 дарება, როგორც გითხარ. Чудо. Второе чудо из 5 главы, да? Первое чудо это Дзевс Башис. Ахла იწყება ეს და კვლავ მე უბრალოდ ერთ სიტყვით გეტყვით, რომ თუ ჩვენ არ ვიცით სულის მეცნიერება, თუ ჩვენ ორიენტირებული არ ვართ სულის მეცნიერებაზე, ახლა ჩვენ წავიკითხეთ ამას ჩვეულებრივად. კი, должен убивать. Шутка сагибли. Конечно, он должен убивать человека. ეხლა ამისთვის გაირიჯებოდა ღმერთი? თუ ჩვენ ამას უნივერსალურად ამოვიკითხავთ, თუ ჩვენ ამას სიღრმისეულად ამოვიკითხავთ,
ჩვენთან ძალიან ბევრი რამ საინტერესო დაგვხვდება. და მაშინ ჩვენ ვიტყვით, რომ მართლაც მათი არის ბრძენი, მათი არის ესეველების ორდენიდან გამოსული მთლიანად აღჭურვილი ოკულტიზმით და სიმძნით და ღირსი არის მაცხოვრის მოწაფე იყოს, რათა გადმოსცეს მაცხოვრის სიბრძნე. Ai machine ჩვენ ისე იგი სწორად და კარგად ვიტყუროთ ამას. Ты не должен убивать. А также кто убивает, вызывает кризис в своей судьбе. Იცით რა, როგორ უნდა შეგეცოდოს ადამიანი, რომელიც ამას აკეთებს, მარტო სახარებას მარტო სიტყვას იგებს. რატომ არის ეს სიტყვა, რატომ არის ის მეორე სიტყვა, რას ნიშნავს? ამას ვერაფერში, რასაერთოს ვერ გააქვს. ეხლა შეხედეთ, ეხლა ნახოთ, რას ნიშნავს убийца? Ты не должен убивать. თუ ასე მოიქცევი, გამოიწვევს შენ ბედში კრიზისს. შენ ბედში კრიზისს. Исходящий из я, говорю я вам уже тот, кто допускает, что в нем господствует импульс гнева для ближнего человека, да, вызывает разлом своей судьбы. Разлом своей судьбы. Иссе თავის ბედზია ლაპარაკი. პირდაპირ გეკითხათ, რომ ადვილად ცუცულად გამიგოთ, აქ ლაპარაკი არის ანგელოსზე. შენ ბედს განაგებს ანგელოს. როცა ჩვენ კლავ ამაზე ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, რაც ნიშნავს ეს მკვლელობა, მაშინ შენ იწევ შენ ანგელოსთან, ამ ვერ შედიხარ კონტაქტში მასთან და იწევ მის ისე იგი განრისხებას და შენ ბედში კრიზისი იქნება. აქ მინიშნება არის იმაზე, რომ ადამიანის წარმართველი, მისი ბედის წარმართველი არის ангелос. Расовос моцхо. Исходя из я, говорю я вам, შენ ამიერიდან უნდა მაცხოვრის მე მიიღო და შენ თავად უნდა წარმართო შენი ისევ ეთიური ინდივიდუალიზმი. შენ უნდა განთავისუფლდე ანგელოზის წარმართობიდან და შენ ხელში აიყვანო შენ ბედის წარმართლობა. ამას ნიშნავს исходя из я, говорю я вам. მაშინ ეს სიტყვები საერთოდ არ იქნებოდა. მაგრამ თავარი რა არის? რა მოაქვს ქრისტიანობას? ახალი მოაქვს მეობის პრინციპი. მეობიდან წარმართლობა და შენ ბედს რომ აქამდე განაგებდა ანგელოზი, ახლა უნდა შენ თავზე აიღო წარმართლობა და შენ თონდა წარმართო შენი ბედიო. ამაზე არის საქსაუბრო. თქვენ ალბათ სულისმეცნიერებაში კარგად გაიხსენებთ, რომ ანგელოზებმაც კი მიგვატოვეს მეხუთე კულტურაში და დავტოვეს ჩვენ თავის ამარა, ხო? ეხლა თუ ჩვენ სიბნელს არ შევიმეცნებთ, აი ამ ოკეანეში გასული ადამიანი თუ სიბნელს არ შევიმეცნებთ, საერთოდ დაიკარგება. იმიტომ რომ ანგელოზი აღარ წარმართავს. აგერაც ამაზე ლაპარაკი. მე ამას კიდევ უფრო გავაღრმავებ, რომ თქვენ შეიძლება ახლა ადამიანს არ დამეთანხმოთ, იმიტომ რომ ახლა მე რო ჩახედავთ ეს მე კიდევ უფრო სპანერად წაიკითხოთ, მაგრამ ეს პირველი ტალღა არის. მე უფრო გავაღრმავებ და თქვენი სურათ მისაღები გახდება ეს წინაველი. ეხლა რას ნიშნავს ты не должен убивать? შენ არ უნდა მოკლა. ჩვენ ბევრი რამ ვთქვით კვლევაზე ხო სწორია, როცა ჰაერი კლავ და ასე შემდეგ ხო? აქ გარდა ყველა ამ წახნაგებისა ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ როდესაც შენ უბრაზდები მეორე ადამიანს, როცა შენ არა ჯანსაღ ემოციებს წარმართავ ადამიანის მიმართ, შენ იწევ ადამიანის შიგნით იწევ არაჰარმონიულობას, დისჰარმონიას და ამის შედეგად ფიზიკურ სხეულში უფრო ღრმად ჩადის მე არცი ადამიანის. და ადამიანის მე არცი მსხვერპლი ხდება ფიზიკური სხეულის. ფიზიკური სხეული შთანთქავს მას და ეს არის მკვლელი. როცა შენ სულს კლავ ფიზიკური სხეულის დომინირებით მეობაზე.
მეორე ადამიანში. როცა ერთი ადამიანი უბრაზდება მეორე ადამიანს, ის იწვევს აი ამ დისჰარმონიას და მაშინ ფიზიკურ სხეულში უფრო ღრმად ჩადის პრესა, ასე ვთქვათ, მეობას ფიზიკურ სხეულში და აი სწორედ ეს არის მკვლელობა, ეს დუშევნე უბისტი. აქედან ძალიან დიდი მორალი გამოდის, ხო? მეორე ადამიანს არ უნდა გაუზრდას. მეორე ადამიანს არ უნდა გაუგზავნოს. და უშუალოდ ასტრალური გარკვეული რაღაც სიმძიმე. ხო, იმიტომ რომ შენ მკვლელობაში იღებ მონაწილეობას. Იმიტომ რომ შენ უფრო ты вгоняешь физическое тело его я, и это ты вызываешь, это и есть убийство. Я, ეს არის სწორედ მაგი. ამიტომ მაცხოვარი ამბობს, რომ ეხლა იცით რა, მომიტევთ რა, ქათამი არ დაკლა. ამაზე გესაუბრება ხლა, კაცი არ მოკლა. რო კაცი არ მოკლა, ეს აბა რელიგიები რატო იყო აქამდე კაცო? სულ ამას ამბობდა, რომ არ მოკლა მეორე ადამიანი, ხო? როდის იყო რომ ბუდიზმი ან ინდუიზმი ან რომელიმე რელიგია ისლამი არა. ისინი მე ხო გითხარ, ისლამი არა რელიგია. ისლამი არის სხვა რაღაცა ფანატიზმი, გაუკვირველი ამორალური რელიგია, ხო? იმიტომ რომ კაცის მოკლა დაშვებულია. ხანდაც კაცის მოკლა დაშვებული ის როგორი რელიგია, მეგობრებო, არა? არის მოჭა. არა მარტო ქრისტიანს, ყველა არა ისლამი. ყველა უჯური. ხო, ეს რა ქვია, ენა ყველაფერს იტყვის. მაგრამ მე მინდა გითხრას, რომ აი ამ თავარ ნიუანსზე ოცა შენ მეორე ადამიანს უბრაზდები და მრისხანება გაქვს მეორე ადამიანს, იმათ შენ მის მეობას ზძია უფრო მეტად ფიზიკურ სხეულში და აი ეს არის მკვლელობა, იმიტომ რომ სხვა რა არის მკვლელობა თუ არა ფიზიკურ სხეულის აღზევება. როგორ ხდება ფიზიკურ სხეულის აღზევება თუ არა, როცა მეობა იჩქარება. როცა დაკლინდა შენი მეობა და როცა შენი მეობა არ ბატონობს, თავის უფალი აღარ არის, ხო? უნდა თავის უფალი იყოს მეობა. ამ დროს შენ ისე იგი თქვა ჩააქვესკნელე მეობა და მაშინ ფიზიკური სხეული კლავს სამშვიდობოს რის გამო, როცა შენ უბრაზდები მეორე ადამიანს, როცა შენ უგზავნი მეორე ადამიანს ასტრალურ გარკვეულ ანტისიმპათიურ იმპულსებზე ემოციებს. ეს არის პირადული პიროვნული კარმა. ამიტომ აქ ბედზია ლაპარაკი და კრიზისი იწევს შენ ბედში და ეს ეხება ანგელოს. უბრალოდ ეს ეხებოდა ანგელოს, მაგრამ ქრისტიანობის შემდეგ ეს უკვე შენ თვითონ უნდა წარმართო და შენი საუბარი მეორე ადამიანთან აღარ უნდა იყოს ისეთი, რომ მისი მეობა ჩაძირო ფიზიკურ სხეულში იქ. შენ უნდა ისე საუბრო ადამიანს, რომ ის მე უნდა გაანთავისუფლო ფიზიკური ტყვეობისაგან, ფიზიკური მარწუხებისაგან, ფიზიკური პრობლემებისაგან, უნდა გაანთავისუფლო და მაშინ ეს მეობა დომინირებს დანარჩენ სხეულზე. ამაში არის სწორედ ასე ვთქვათ, საუბრის არსი, ქადაგების არსი, ერთი ადამიანის მეორეთან საუბარი. როცა აი ხა თქვენ წარმოუდგინეთ, როცა ერთი ადამიანი მეორეს ესაუბრება და ის გაღიზიანებული დატოვა, გააბრაზა, გაანწარა. იმიტომ რომ ანთროპოსოფიაზე ლაპარაკა. თავარი არის შედეგი. გახსოვთ მე ყოველთვის გეუბნები თქო რომ როცა ერთი ადამიანი მეორეს ესაუბრება, რა დაუტოვა მეორე ადამიანს? თუ დაუტოვა გაღიზიანება, ესე იგი ცდილობდა რომ ჩაეძირა მისი მეობა და არაპირიქით გაინტერესებდა გამიგე. ამიტომ რა მნიშვნელობა შენ ქრისტიანობაში ილაპარაკებ? თუ ანთროპოსოფიაზე ილაპარაკებ, თუ რამეზე? თავარი არის შედეგი ძერო პასნაოც პაპლადამ. ეს ისევ აქცერია ქადაგებად თავს. ხო? ამიტომ თუ თქვენ მართლა, თუ თქვენ ჭეშმარიტად ივსებით სულის მეცნიერები და სულის მეცნიერული მორალი და ეთიური ინდივიდუალიზმი. ინდივიდუალიზმი, რომელიც ეთიურია. ეთიური ინდივიდუალიზმი. იმიტომ რომ როცა შენ ეთიურად უდგები მეორეს, არ შეიძლება რომ შენის გააღიზიანო. და თუ აღიზიანებ შენ თავშევიდე. შენ ახარ ამის დამნაშავე. ამის მიზეზი. შენ ახარ დამნაშავე. ამიტომ ყველაზე მთავარი არის როგორ ესაუბრები და არა რას ესაუბრები. Ничто а как. ამიტომ შენ თუ არ მოიწონე ეთიური ინდივიდუალიზმი, აუცილებლად დააღვე მეორე ნამუშაი ფიზიოლოგ რამაის. Когда ты нарушаешь равновесие, тогда ты убиваешь. Вместо того, чтобы его вынести из этого
პლენა ფიზიკურ წება და ამიტომ ეთიური ინდივიდუალიზმი არის გადამწყვეტი და ეს ეთიური ინდივიდუალიზმი ჩვენ შეიძლება შეისწავლოთ მხოლოდ თავისუფლების მთელი თავისუფლების ფილოსოფია გამოიხატება რამდენიმე სიტყვით. ერთ-ერთი არის ეთიური ინდივიდუალიზმი. მეორე სიტყვა არის ეს არის ენით აუწერელი სიტყვა, ეს არის მონიზმი. ამას თქვენ მეორე ნაწილში ნახავთ. და პირველი გითხარით მე восприятие и постижение мира. Ესე იგი акт познания это есть восприятие и понятие. Когда они сочетаются. ეს სამი უნივერსალური ყოვლის მომწველი ეს არის თავისუფლების ფილოსოფიის ქვაკუთხედი. ეს სამი ასე. ამიტომ ჩვენ ეთიური ინდივიდუალიზმიდან არავის არ მოვკლავთ. ეხლა სანამ შენი ჰაერი ამონავს უთქი არ მოკლავს, კარგი 10000 წელი გავაჭერ კიდე. მაგრამ ის რაც შვინიერად უნდა გამოავს измените ваш способ восприятия и постижения აი ამაზე ეს ჩვენ შეგვიძლია გეჯერებდეთ, რომ ეს ეხება ჩვენ შემეცნების სფეროს. ამიტომ პირველივე ты не должен убивать ეს არის ეთიური ინდივიდუალიზმი უნდა სავსე იყო, რომ მეორე ადამიანს არ ავნო ნივრიძით другому человеку. და თუ ასე იქცევი, შენ არ ღვევ შენს კავშირს ანგელოსთან, რომელთანაც შენ უკვე ახალი კავშირი გაკავშირებს. ახლებული კავშირი. ეს კავშირი არის უკვე თავისუფლება. ეთიური ინდივიდუალიზმიდან შენ ანგელოზი კი არ შორდება, ის სხვანაირად დიკავშირდება და ეს არის უკვე მორალური კავშირი, იმიტომ რომ ის უკვე აღარ გიმონებს, არამედ შენ ხდება თავისუფალი საუბარი მასთან. და როგორც მეგობარს გესაუბრება, როგორც მეგობარი ესაუბრება. ეს არის ახალი ქრისტიანული დამოკიდებულება ანგელოსთან. რომელსაც უკვე ხელს რომ მოკიდებ და გატარებს კი არა, როგორც ეს აქამდე იყო, არა, ეხლა ის არის შენი მეგობარი. და მეგობრობაში არის ყოველთვის ტოლობა. შენ ესაუბრები, ის გესაუბრება, შერჩევას ეკითხები ყოველ ღამე, ისიც გეუბნება, რომ ხვალ ვადგები არ გააკეთო ცული. მე ეს გავიწყება და მაინც აკეთებ ცულს. ჩამოთვალოთ ძალიან კარგად იცით. ხო. შემდეგი არის ხო. ეს იყო პირველი მოთხოვნა. Ты не должен убивать. Что ты убиваешь? Ты убиваешь душевность и духовность человека. ეს არის физическая проблема. Но вы спросите, он и себя убивает? Да, это разумеется. Стрелец. Туда пускаешь обратно. Это самое сложное. Потому кризис, разлом вызываешь в своей судьбе. То есть ты себе вредишь. Это там же сказано, нет? Поэтому это... Но мы сейчас говорим, какой вред ты наносишь другому человеку. Да. Это потом мы встретим. ეხლა ეგ ჩამოვთვალე არის მათეს სახარების აი მეხუთე თავის მეორე ნაწილი არის ხუთი მოწოდებისაგან შემდგარი. Призм. პირველი გავიარეთ. Ты не должен убивать. ეს პირველი. მეორე ты не должен прелюбодействовать. Вы слышали древним, что сказано? Ты не должен прелюбодействовать. Исходя из «я», говорю я вам. Исходя из «я», говорю я вам. მე მახსოვს რომ ერთხელ ჩვენ შევეხეთ ამ პრობლემას, მაგრამ ეხლა ცოტა ისე გავაშუქებთ რომ კიდევ უფრო მეტი მოვიცვათ და რამე გითხრათ რომ რას ნიშნავს სახარებაში? Ты не должен прелюбодействовать. ჩვენ გავარჩიეთ ისტორიულად, სოციალურად, რომ პირველ საუკუნემდე
ქორწილი იყო გარეგნული. ქორწილი იყო მხოლოდ სხეულები. რატომ? იმიტომ რომ მე ვარ აცი არ იყო ადამიანში ჯერ შემოსული. ეს ნიშნავს იმას, რომ ქორწილი სახარებისეულად ეზოტერია, ყველა ეზოტერიის სკოლაში, ყველა აზრის ცხოვრებაში ქორწინება იგულისხმებოდა ყოველთვის სულსა და სამშვენელს შორის ქორწილი. სამშვენელი ქალით არის გამოხატული, სული მამაკაცით არის გამოხატული, ამიტომ ვიდრე სული შემოუდგეს ადამიანში, ქორწილი იყო გარეგნული, ქორწილი იყო ღვთაებრივი, კურთხეული უბრალოდ და აქ ხდებოდა ის საოცარი რამ, ის კავშირი, რომელზეც უკვე გითხარით, რომ ქალის სამშვენელი გადადიოდა მამაკაცის სამშვენელში, კაცის გონება გადადიოდა ქალის გონებაში. ამიტომ არ შევ, აი როგორი ქმარი წყავს, ისეთივე მისი გონება, უბრალოდ სიმპათიები თითქოს შეიცვალა, მაგრამ ჩეხოვის ქვია, ის არის ალუბი ჩეხოვის შესანიშნავი მოთხრობა არის, რომ ქალს როგორი ქმარი წაყავს, იმას აკეთებს. ესე იგი, პოჩტალიონი იყო და სულ მარკებზე ლაპარაკობდა და წერილებს ლაპარაკობდა. მე რკინიგზზე გავდა, სულ მატარებლებზე ლაპარაკობდა. ასე ესე იგი, ჩეხოვს ეს შესანიშნავი გამოხატული და ქალის სამშვენელი ივსება მამაკაცის გონებით. მამაკაცს გადააქვს გონება, კარგი მნიშვნელობით ეხლა ცუდი კი არის შესანიშნავი, მაგრამ ცუდია ხო პლატონის თორება და პლატონის რა გონება გადმოგიდა, ცუდია. ანარა და ღვთისმშობლის რა მადლი გადადიოდეს მამაკაცში, ცუდია? არა, გასაგებია, ხო, ისე ჩვენ გასაგებია, ამაღლებულ საკითხებზე და რა მაგრამ სოკრატეს ხალხი ეგ უნდა მithქვა რა. ანჩხლი. ასო მაგაშია საქმე, ეხლა თუ მაგას გამარჩევი, მაშინ მე 1-2 საათი მაგას გავჩერდები თუ ვიყავ რა. თქვენ უნდა გაგახსენდეთ სულის მეცნიერები, რომ სოკრატე იყო წინასწარ მეტყველური ხატი ცნობილი სამშვენელს. სოკრატე უკვე თავისუფალი იყო თავისი ანჩხლი ცოლისაგან. და ეს იყო ესე იგი ერთგვარი ტიპი, რომელიც უკვე აღარ იღებდა არასწორ სამშვენელს. ამას უკვე აკონტროლებს ეს ცნობილი სამშვენელის ეპოქა. ჩვენ სწორედ აქ რომ მივართ, ესეც გადაწყდება, ეხლა რასაც კეთებთ. ცოტა დამცავ თორემ მიჭირს ისე რომ ძალიან ბევრი რამ უნდა შემოვწევთ. ესე იგი პირველ საუკუნემდე ცოლ-ქმარ შორის ურთიერთობა იყო ასეთი. კაცი ივსებოდა ქალის სამშვენელი, თუ ძვირფასი იყო ქალის სამშვენელი, თუ მდიდარი იყო ქალის სამშვენელი, ეს ნაწილობრივ ერთგვარად გადადიოდა, რამდენსაც კაცი დაიტევდა. იდეალურად ყვავდება სპორტის ხდება, რამდენსაც იტევს. ხო? მაგრამ ასია თუ ისია, კაცი მდიდრდებოდა ქალის სამშვენელით. და კაცს დაჰყოლდა ქალის სამშვენელი, აბა გაიხსენეთ რა. კაც ეთეროსკოპი როგორია? და როგორ ეთქვა? და ქალს ეთეროსკოპი როგორია? მამაკაცი, ხო? ძალზედ ხო? ასე რომ ჩვენ აი ამ ეზოტერულ მხარესაც რომ გადავხედოთ, აქაც დიდი თანხმობა არის. ესე იგი, ქალი მდიდრდებოდა მამაკაცის გონებით და კაცი მდიდრდებოდა ქალის გრძნობებით. თუ ქალი დახვეწილი იყო გრძნობაში, კაცს ხვეწავდა. ამიტომ როგორი ცოლი ყავს, ამას დიდი მნიშვნელობა. არ არის მასე? როგორ არის? ეს პარალელს ყვავდა. ამიტომ იცით დიდი მნიშვნელობა აქვს მეგობრებო. მეუღლეს დიდი მნიშვნელობა აქვს ვის განიღებ ასტრალურ სხეულს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ეს შენ იცით შენში დისჰარმონია სიცოცხლეს, როცა შეუსაბამობა, შენ უფრო მეტი დახვეწაგები და ვერ გაწევს, შენ უფრო ნაკლებად დახვეწილი ხარ და გამდიდრებს. ეს ძალიან აი ეს არის სწორედ ის დიდი გარკვეული დრამატიზმი, ტრაგედია თუ უნება ან სიხარული და ასე შემდეგ, ხო? ერთმანეთი უნდა გაამდიდრონ ნაცვლად იმისა, რომ ერთმანეთს ეს ბრძოლა და ის ხო. პირველ საუკუნემდე იყო ეს გარეგნულ ფორმაში და ეს იყო გარედან გადასვლა მეორე ადამიანში და აქედან გადასვლა აქეთ, ხო? როდესაც ხდებოდა ესე იგი განხორციელება პირველ საუკუნემდე, კაცი ძილს იშორებდა ქალის სამშვენელს
და ქალი ძის იშორებდა მამაკაცის სამშვილდოს. და აი ეს სირთულეები მეკითხარით, ამიტომ რომ ესე წერილი უნდა დაეწერა მამაკაცს, რომელიც თავისუფლების შენგან ქალსაც უნდა დაეწერა ეს თანხმობა, ხო? ეს მოსემ შემოიღო, ხო? გასაერთო ამაზე აღარ გავშევდები, იმიტომ რომ მინდა წინ წავიდე. რა ხდება პირველ საუკუნის შემდეგ? პირველი საუკუნის შემდეგ ხდება უკვე კონკრეტულად და რეალურად განხორციელება ქორწინების უკვე ერთ ადამიანში. უკვე ერთ ადამიანში ქალური საწყისი და მამაკაცური საწყისი თუ ეთანახმიერება, ესე იგი ქორწილი არის არა ცოდვილი, არა მანკიერი. და თუ არ ეთანხმიერება, ესე იგი ეს არის ცოდვილი, გრიხოვნე, იმ გრიხოვნე და ოღონდ უკვე ეს ამან გადაინაცვლა ერთ ადამიანში ეთიური ინდივიდუალიზმი. ამიტომ წერია ისხაძია იზია გავარიუ იავა. ესე იგი ფორმა შეიცვალა. ესე იგი არსიც შეიცვალა, ხო? ამიერიდან შენ მეორე ადამიანზე კი არ ხარ დამოკიდებული. შენ თავშივე შენი ქალური საწყისი და შენი მამაკაცური საწყისი უნდა მოწესრიგდეს და ამას უწოდებენ ეზოტერიკაში ქორწინებას და ეს ქორწინება არ უნდა იყოს მანკიერი და ცოდვილი. რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ душа твоя должна быть чистой. И эта чистая душа невеста, дева, должна сочетаться с я существом, с началом, с мужским началом. Амитом, раз ништавс прелюбодеяние сахаревისეულა, ეს ნიშნავს, რომ შენი სამშინელი არ არის სუფთა, არ არის მოწესრიგებული და გაიხსენეთ заповедь самого высокой заповедь возлюби Господа, ესე იგი დაასწუთავე შენი ასტრალი, всем разумением, всем сердцем, всей волей твоей, всей душой твоей, всей душой твоей. ეს ნიშნავს, რომ твоя душа должна быть чистой невесткой для духа. И это нарушается или не нарушается, это уже в каждом человеке совершается, в одном человеке. Прелюбодействие. ეს იმას არ ნიშნავს, რომ გარეთ ხდება თუ არა, ეს ამას ჩვენ არ ვხედავთ, ის ყველა მიცის მეგობრებო, რაც არის. მე ამას არ ვხედავ. როცა ადამიანი ხან ერთანი, ხან მეოთხე, ხან მესამე, ხან მეათესთან და ხან 30-თან, ჩვენ ამას არ ვლაპარაკობთ, ეს უკვე ისე დაბალი სფეროა, რომ ახლა რა, ყველა მიცი და რაზე ვლაპარაკობ. ჩვენ ვლაპარაკობ ეზოტერულ მნიშვნელობაზე, რომ შენი სამშვილდელი, როცა შენ გატაცებული ხარ კრიშნაიზმით, ბუდიზმით, იმითი, ამითი, твоя душа прелюбодействует. როცა შენ ეს ფილოსოფია მოგწეს, ის ფილოსოფია და არ იცი რა მოგწეს ფაქტურად, ეს ფაქტობრივ ლიცველი და არის მანი გათამაშებს, ხო? Душа твоя грязная, это грязное сочетание с духом чистым, это вызывает грех, это вызывает прелюбодеяние с духом. Антон сахареба, мегоბრებო, ღვთაებრივი სახარება, ცხრანეტარების სახარება, რომ ჩამოდის ზეციდან, ის ლაპარაკობს სულ სხვა ეზოტერულ ამოცანებზე და ადამიანი ამიერიდან თავის სამშვილდოში უნდა იყოს ღვთისმშობელი, თავის მეუბნაში უნდა იყოს ხერხის. დიდი მადლობა. ეს არის ქორწინება. ამიტომ იოანე უკვე პერსონიფიცირებულად გამოხატავს იმას, რასაც მათე ლაპარაკობს ხატსახურებად. რასაც მათე ლაპარაკობს აი დავუშვათ აზრის დონეზე, იგავის დონეზე, იოანე ეს დაგანახა ღვთისმშობლის გაწმენდილი წერა სოფია ღვთისმშობლის ასტრალი და მაცხოვრის მე. სახდება ესა ქორწინებაზე, გარე ქორწინება უპირისპირდება ეზოტერულ ქორწინებას. ხო? არ მიწყინოთ და მოგმა სწორედ ეს კანაში ქორწინება წარმოიდგინე მხოლოდ წყალის ღვინოს გადაქცევა. წყალის ღვინოს გადაქცევა ეს არის სუსხვა ამოცანა და ქორწინება სუსხვა ამოცანა არის და ეს მეხუთე თავი იმას უნდა დავუკავშირო ქორწინება კანაში. იმიტომ არის ის ქორწინებაზე მოქმედილი მოწვეული, იმიტომ არის იქ ღვთისმშობლის ხატი, რომ ნაჩვენებია, ან შენი სამშვილდელი უნდა იყოს ღვთისმშობელი და შენი მე უნდა იყოს არამე ქრისტე ჩემში, ხო? რათა არ მოხდეს დაბინძურება სულის. და აი ამას ნიშნავს ეს მეორე საოცარი მოწოდება, ხო? ახლა შეხედეთ. მათი ამბობს ты не должен прелюбодействовать. Мере расслабляйся. Если твой глаз соблазняет тебя,
ეს ლი твой глаз, ესე იგი თუ შენი თვალი აგნოსტიციზმით არის შეკვირვებული, შენ ხო დააბინძურებ შენ სამშვიდოს. თუ შენი ფეხი ტრანსცენდენტალიზმით არის დაკავებული, ხო დააბინძურებ. ესე იგი აქ ლაპარაკი არის თვალი შემეცნება, ფეხი შემეცნებაზე, ესე იგი შემეცნებაზე აქვს საუბარი, იმიტომ მოდის ამის შემდეგ თვალი და ფეხი. ეს კომპოზიცია არის სრულად ისე იგი ჩამოყალიბებული და ვერ გადაადგილებ ვერაფერს. ამიტომაც არის რომ აი ამ მეორე მოწოდების შემდეგ ქორწინების სისუფთავის შემდეგ ლაპარაკი არის იმ ინსტრუმენტზე, რომელიც აცნობს და აბინძურებს ამ ქორწინებას. რომელია? რა თქმა უნდა თვალია. და მე იქ ლუკაში იქნება მარჯვენა თვალი. იმიტომ რომ მარჯვენა თვალი უფრო ზირავს ადამიანს არიმანიზმში, მარცხენა თვალი ზირავს ადამიანს ლუციფერიზმში. ეზოტერულად ერთი ვარი მიწიერი, მეორე არის სულიერი, მაგრამ სულიერი არ ნიშნავს იმას, რომ ღვთაებრივი იყოს. სულიერი არის ლუციფერული, მატერიალური არის არიმანული. ამიტომაც არის აქ საუბარი, მათ ეს არ აქვს ეს გამოკვეთილი, მარჯვენა თვალი არ აქვს, როცა ითხრა ნახავთ. მაგრამ რაც შეეხება ხელზე, აქ ნათქვამია, ის მოქმედი ხელია, ხო? ის უკვე მარჯვენა ხელზეა ლაპარაკი ძირითადად, ხო? ამიტომ აქ საუბარი არის, სწორედ მეორე მოწოდება ისეთი არის, სადაც საუბარი არის აი ამ ქორწინებას. შემდეგ კიდევ ეს მოტივი ჟღერს, ეს არ ჩაითვლება მესამე მოწოდებად, იმიტომ რომ ისევ ქორწინებაზეა, ისევ ქალსა და მამაკაცის შორის დამოკიდებულებაზე არის და შემდეგი არის ვისნიშელი დინი დოჟენ კლასსა შენ აუდა დაიფიცო კლატმა და კაჩიტო დუქოვნე ეს უკვე სულიერების ასე ვთქვათ დამახასიათებელი ნიშანი არის ამიტომ თუ მიაცეთ ყურადღება ჩვენ ფიზიკური გავიარეთ შინაური გავიარეთ ეხლა სულიერ კატეგორიაზე მოვიდეთ აი მას საფარების დალაგებაზე მიგანიშნოთ როგორიც ეს დალაგებული როგორც საოცრად მოდის ეს ყველაფერი და ცეკვი შენ არ ვაღად უნდა დაიფიცო არ უნდა იყოს ისეთი ამალი რომ შენ ძელი უნდა მოუხმო ზეცას როცა შენ რაღაცა გინდა დაუკვირთ აბრაზია ლაპარაკი მეგობრებო ძალიან ხშირად აი ძალიან დარბაზული მიგანიშნოთ თქვენი ცეკვი ერთ-ერთ რა აი რომ ღმერთმა დაგწყევლოს და ღმერთმა ესე გიქნას რა სიწყევლე ეს არის ის სულიერი მაგიური კატეგორიები რომელიც პირველ საუკუნემდე იყო და ძლიერი იყო ჩვენ ამასაც ვისაუბრეთ არა მაგრამ რაც გეუბნება ღმერთი ამიტომ ამიერიდან შენ უნდა იყოს ძალიან თავდაბალი და შენ დამოკიდებულება ერთადთან უნდა იყოს ხო არა მეტი არაფერი არ არის შენი თავდაბლობა და სკრომნოსტვაა ესე იგი სულიერი სამყარო აღარ უნდა მოიხმო იმისაც რომ შენ რაღაც ამ დედამიწაზე ან წაშალო ან დაამკვიდრო ამიტომ ეს არის ისეთი ძალიან ძლიერი მოთხოვნა სახარებისეული რომ შენ აღარ უნდა შენი სიტყვით აღარ უნდა შექმნა მაგით რაიმე პრეტენზია იხადია იზია გავარია შენი მეობიდან არა შენ აღარ უნდა შეეხო ზეცას შენ შენი თავიდან საკუთარი შენი წყობიდან უნდა იმოქმედო და ვინაიდან ეს დასაწყისი არის შენ მე ხო და არათმეტი გეჯეროთ აქ მაგით ხო მეოთხე მოწოდება უკვე არის ოკო ზა ოკო ზუ ზა ზუ ჩვენ აქ პირდაპირ ვეხებით კარმის პრინციპს მეგობრებო სამართლიანობა ყოველთვის მოითხოვს იმას თუ ვინმეს რამე დაუშავე ის უნდა მოგიბუნდეს სხვადასხვა არის მაგრამ მაინც უნდა მოგიბუნდეს ხო ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ამიტომ ფაქტობრივად ოკო ზა ოკო ზუ ზა ზუ ეს ნიშნავს წონასწორობის აღდგენას правильно должно оставить да ოკო ზა ოკო ზუ ზა ზუ убил убьют и так далее მიაყენეთ კი ჩაძირე მისი მეუღლა სხეულში ჩაგეძირება და ასე შემდეგ ხო რა სიმაღლე არის ეს წარმართებაში ეს არის ვინაიდან ეს პირადულს ეხება ეს არის ანგელოზის სფერო однако исходя из я говорю я
ჩვენ უკვე ძალიან კარგად ვიცით, რომ თვითონ აი ეს ფორმულა ისხაძია ის ია გავარიუ იავამ ყველგან უნდა შემოვიდეს მეობის პრინციპი და ამიერიდან თუ ოქროზა ზუბზაზუ იყო წარმართლობაში, ანგელოზის წარმართლობაში, იმიტომ რომ ეს პიროვნულ კარმას ეხება, ამიერიდან ეს უნდა შეიცვალოს მეობით და მეობა უნდა იტვირთოს, როგორც ჩვენ აღარ ვთქვით, მეობა უნდა იტვირთოს შენი პიროვნული კარმა. აი კიდევ ერთხელ მივადექი ჩვენ ამ ადგილს, სადაც მე უფრო ღრმად მიგანიშნებთ იმაზე, რომ აქ წმინდად საუბარია, როცა კარმულ კავშირებზე ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი ანგელოზთან ურთიერთობაზე და ეს ანგელოზთან ურთიერთობა უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ ეს უნდა მოხდეს მეობიდან, ისხაძია ის გავარიუ იავამ. აი ხლა მოდის 39 სტროფი. მეხუთე თავს. დამეწოდებით თქვენ ყველანი რომ ამ სიტყვას ვერანაირად ვიხილოთ, სწორად? თუ სულის მეცნიერებით არ არის აღჭურვილი. ეს სიტყვა არის не противопоставляйте себя злу. რას ნიშნავს ეს სიტყვა? კიდევ ერთხელ დავუკვირდით ჟღერადობას. უბრალოდ ეს სიტყვა. не противопоставляйте. Не противопоставляйте себя злу. ეს ნიშნავს ჩვენ ეს ნიშნავს ჩვენ ვიფასებთ შენ წინ არ უნდა აღუდგე ბოროტებას. არ იცით რა, მაინც ვერ ხვდებით რა მინდა თქვა. მე მინდა თქვა ასეთი რამ. შენი ცნობიერება უნდა ამაღლდეს ისეთ სიმაღლეზე, რომ შენ ბოროტებას წინ აღარ უნდა აღუდგე. შენ ბოროტება უნდა დაინახო როგორც ერთ საერთო ჰარმონიაში და არ უნდა თქვა რომ აი ლუციფერი ცუდია, აი არის მან ცუდია, როცა შენ ლუციფერს ამბობ ცუდია, შენ უწინა უპირისპირდებ. Не противопоставляйте себя злу. აქ არის საოცარი სულის მეცნიერული მოთხოვნა დაინახე ეს ბოროტება როგორც სიკეთეში ჩამდგარი მსახურება. Не противопоставляй. Когда ты осуждаешь Люцифера, когда ты осуждаешь Аримана, ты противопоставляешь. Ай, Аримани, რა არის? Я и Люцифер. Я и мир. Ты противопоставляешь себя. ამიტომ წინ არ ახუდგეო. ესე იგი შენ ისეთი ცნობიერება შეიძინე, რომ შენთვის ლუციფერის და არივანის იქნება კოსმიური მსახური არსებები და ამდენად ჩვენ იმათ კი არ უპირისპირდები, არამედ ჰარმონიაში მოიაზრებ. ამიტომაც ემილ ბოქს ძალიან დიდი მადლობა, როცა ასეთი საოცარი სიტყვები და ბონდარებსაც დიდი მადლობა, როცა ზუსტად სიტყვა ჩასვლა სულის მეცნიერული. Не противопоставляй себя. ჩვენ რას ვაკეთებ? აი ცუდი ადამიანი. აი ესეთი ადამიანი, ერთი противопоставляй себя. რამხელა ეთნური ინდივიდუალიზმია ჩადებული. იგი თქოს ამასას. სულის მეცნიერების გარდა, გარეშე ამას ვერაფერ წამოვით, იმიტომ რომ რა ხდება ეკლესიაში? ფუიეშ მაქვს, სულ დაპირისპირება არის. Человек всегда противопоставляет себя злу, осуждая зло. Но не надо осуждать, а надо познать. Миссия зла в чем? Миссия зла, вот так и доктор. Миссия зла, говорю, смешно. Боротебис миссия, аморис, машин შენ კი არ უპირისპირდებ მას, არამედ მას უკვე ჰარმონიულად მოიხსენებ. საიდან ხდება ესა? ეს ხდება исходя из я. Только исходя из я, ты не противопоставляешь себя злу, а его мыслишь в сочетании, в гармонии, все вселенной. Чего? Гасот доктори ситყვები, ესე იგი, აი საოცარი ლექციები უნდა ძალიან კარგად იცოდეთ. Евангелие от Иоанна связано с тремя Евангелиями. Их мეხუთე თუ მეექვსე თავი თავდება ასეთი სიტყვები. Когда ты видишь зло, то ты должен сказать, как я несовершенен. Да. Как я несовершенен, что я противопоставляю себя зло. Вот это слово я сочетаю с этим. Викторием, მე როგორ აღარ განვითარებელი რეგიონი ბოროტება, ხედა როგორ ბოროტება. მე ის უნდა დავინახო, როგორც იგი აუცილებლობა.
დოქტორს არ აქვს სიტყვა, დოქტორის სიტყვები არ არის. პირველად ვინ გაამართლა ლუციფერს? პირველად ვინ გაამართლა იუდა? დოქტორმა თქვა, რომ იუდა რომ არ ყოფილიყო, ჩვენ არ ვიქნებოდა. Не воскресенье, не вознесение, не сошествие Святого Духа, благодаря Иуде это все совершилось. Он взял это великое время, чтобы нам подарить истинное христианство, христианство воскресения. А как молитву и не веди нас по искушению, но избави Это нас шестая от глава. лукавого? Это шестая. И подойдем, это будет разбираться. Это я заранее скажу, что это там великая затронет, великая. Немного подожди. Амитом, исходя из «я», преодолевается противопоставление себя злу. А если мы говорим, это самое великое, возвышенное в 5 главе. Ра შეეშალა იუდას. პოლიტიკურმა ინტერესებმა შეიწირა იუდას გარეგნული კარი. მას მინდოდა ეხილა ქრისტე პოლიტიკურ არენაზე. ამას შეიწირა ნაციონალიზმმა შეიწირა. ამიტომ ის ნაციონალიზმიდან არ არის თავისუფალი, ის საერთოდ არ არის მზად არც მედიტაციისათვის, არც ხილვისათვის, არც არაფერი ურთიერთობისათვის სულ ეს ამბავსდება. ჩვენ კეთილინებთ თუ სულს მოიშორეს სიმძიმეები, განთავისუფლდით და მე თვითონ სამპასით ბატონშოვნად ასოიც. Тридцать стих. Великое миссия. Не противоставляйте себя злу, не осуждайте зла. Ну да, ჩვენ სასიკეთოდ უნდა ითქვას, რომ არასკერ ჩვენ რომ ლუციფერზე ვისაუბრეთ, მე მგონი ჩვენ тогда мы не противоставляли себя Люциферу. Наоборот. Наоборот, да? Эту лекцию Ира надо непременно послушать о Люцифере. Непременно скажи Варе. Там мы о Люцифере сказали последнее слово. Последнее великое слово. Это надо, дорогие мои. Ჩვენ მეგობრები ვართ, ამიტომ შემიძლია сказать. ეს უნდა ყველამ იცოდეთ. Ну, თუ გნებავთ რომ в мыслях не противопоставлять себя злу. Сперва в мыслях, потом уже остальное. Сразу ничего не получается. Сперва мы должны победить в разуме. Возлюби Господа в разуме, да? Так, შემდეგ 41-41 ეს ვარირება არის, ერთ ლოყაში ვარეს, ყველაფერი ეს ერთი თემა არის, ამიტომ ჩვენ გადავიდეთ მეხუთე მოწოდებას. მეხუთე მოწოდება ისევ და ისევ სულის მეცნიერების გარეშე რჩება ძალიან მარტივი, ადვილად გასაგები და მე ვიტყოდი პრიმიტივი. Вы слышали, что сказано древним? Люби ближних и ненавидь врага твоего. А я говорю вам, исходя из «я», любите врагов ваших. Благословляйте проклинающих вас, благотворите ненавидящих вас и молитесь за обижающих вас и гонящих вас. Освяйся. Это из Мадалки. Отсюда ჩავიდა ლექსში. ეგ იმედია რომ მეთქოთ დავამთავროთ. ო, გავამთავრეთ. 44 სწორია. მეგობრებო. მეხუთე თავში მოცემულია აბსოლუტურად სუპერლატივი. ეს არის ჭეშმარიტად მთელი ზეცის მორალი ჩამოტანილი და ამდენად ის უნდა შეეხოს პიროვნულ კარმას, ეროვნულ კარმას და ეროვნულობიდან განთავისუფლების მოწოდებას. როდესაც ლაპარაკობენ რომ ოკოზა ოკო ზუბ ზა ზუბ, არა, კვილი-კვილის წინ, თვალი-თვალის წინ ხომ, ამას ეს არის პიროვნული კარმა. აქ არის ანგელოზის წარმმართველობის სფერო, ხომ? მერე თქვენი ტექსტში წაიგითხავთ თქვენთან მეგობრებო და ნახავთ რომ იქ ლაპარაკია რომ თუ ერთი ადამიანი, რა ქვია, кто с ненавистью, с надменностью смотрит на своего ближнего, тот грешит против духовного водительства. Мы текст сделали. Когда вот айдет, я не могу сейчас меху тавида, кайсер нам на тесьес. Если акла паракиарис, элис цармартоз, таварангелос.
ესე იგი, როდესაც შენ სიამაყით, ამბიციით და ზევიდან უყურებ მეორე ადამიანს, შენ სწორად მთავარ ანგელოზის წინაშე. რატომ? ასტრალში, როცა შენ სწორად ასტრალში, ეს არის ემოციების წამიერი რაღაცა გაბრაზება და მე ისე ჩავრთ უბრუნდები, მაგრამ როცა შენ ეს ჩვევებში გაქვს ეთერული სხეული რო ჩათარებულია აქ. არა? ეს უკვე არის თვისობრიობა ეთერული სხეულის და ეთერულ სხეულში დგას მთავარ ანგელოზი. Поэтому здесь написано ты тогда грешишь против водительства, духовного водительства народа. Антон Церьеса. Антон, когда с надменностью смотришь на другого, это уже твоя привычка. Это не мгновенные какие-то потери равновесия, а это уже привычка твоя. А это уже качество. მე რას ამბობ, მეგობრებო, როდესაც ადამიანი უკვე ამაყია, როდესაც ამარი გოროზია, როდესაც ადამიანი ზევიდან უყურებს, ეს უკვე ეთერული სხეულის ხარბეზია და მანკიერებაა და აქ რა თქმა უნდა ჩათრეული არის მთავარ ანგელოზი და მაშინ შენი ერის შვილს, რომელსაც მთავარ ანგელოზი განაგებს, მას მტრობ და ეს მტრობა მიდამ მთავარ ანგელოზთან მიდის. ამიტომ წერია რომ кто надменности смотрит на ближнего, тот грешит против архангела. Царь Катамас текши дамитахел. Антон წერია. რა იყო პირველ საუკუნემდე? რა სათქმულება არსებობდა პირველ საუკუნემდე? Люби ближнего твоего. Ненавидь врага твоего. ვინი არის ближний? რას გეუბნება ძველი აღთქმა? ძველი აღთქმა გეუბნება ფართე მნიშვნელობით ამბობ. ძველი აღთქმა გეუბნება აბსტრაქციას. შენ უნდა გიყვარდეს შენიანი. ანუ შენი სისხლით მონათესავე, შენი ერის მოყვასი. შენი ის ახლო ადამიანი, რომელიც შენს ერს ეკუთვნის. ეს გიყვარდესო და უნდა გძულდესო, ტერი ვინ არის? შენი ერის მიღმა ვინც დგას. სხვა ერის შვილი ძველად მოიხსენებოდა როგორც ტერი. ეს თქვენ კარგად იცით, ხო სწორი? ამიტომ ძველი ცნობიერება ასეთი იყო. მთავარ ანგელოზი, ვისაც განაგებს, ის უნდა გიყვარდეს. და სხვა მთავარ ანგელოზი, სხვას განაგებს, ის უნდა გძულდესო. კაი მორალი იყო, ხო სწორი? მაგარი. რას ამბობს მაცხოვარი? А я вам говорю, исходя из «я», вы преодолеваете водительство архангелов. Вы возвещаетесь до архаев, потому что вы должны любить и других, которых вы раньше называли врагами. А это есть высшее архангельское управление, это есть уже сфера архаев. ესე იგი, ეპოქის სულამდე უნდა ავიდეს თქვენი ცნობიერება და უნდა გადაილახოს სისხლით ნათესაობა. სოციალისტი ნაციონალიზმის სფერო მთავარ ანგელოზს ეკუთვნის. სახარება მეხუთე თავში გეუბნება უკვე რომ ты должен любить уже и других, а это уже сфера архаев. ესე იგი, აქ მოცემულია ანგელოზის სფერო, მთავარ ангелозის сферо და ქრისტიანობის ამოცანა არის любви врагов твоих, то есть других. შენ უნდა გიყვარდეს გერმანელი, იტალიელი, ჰოლანდიელი და ამერიკელი. ამერიკა და ფილიპინი. სამწუხაროდ საქართველოში ასე არის. მეგრელი უყვარს, გურულს გურული. და იკითხობენ, გურული ხარ? ჩემი. ქრისტიანია, მე ვარ მართლმადიდებელი, ის მართლმადიდებელი, რა ქრისტიანია შენ? შენ ვერ გადაალახია, კუთხური ნათესაობა ვერ გადაალახია. რაზია აქ ლაპარაკი, მეგობრებო? ამიტომ მოწოდება любите врагов ваших, то есть любите человечество. Это есть христианство. ამიტომ ამ მოწოდებაში ჩვენ უნდა ამოვიკითხოთ არქეს მიმართ მოწოდება, ჩვენი ცნობიერება ეს შეუძლია მხოლოდ მე ვარ არს, იმიტომ რომ მე ვარ არსის დაბლა რაც არის, ის ნათესაულის სისხლს ექვემდებარება, კიდევ უფრო დაბლა ექვემდებარება ანგელოზთან უკვე პირადი კარმა და პირადი ანგარიშვალება, ხო? ამიტომ любите врагов ваших, это есть пусть поднимется ваше я сознание до уровня архаев, который руководит уже народами, миллионами, объединитесь.
დავუთავრეთ. Исходя из я, говорю я вам, вы должны любить так же, как любит архе. То есть мы должны уже любить человечество. Здесь преодолевается личная карма, карма народа, и уже поднимаешься до общечеловеческого. Это много так. Тогда вы станете сыновьями Бога. Тогда, а до этого нет. Шеньерис шули гипас, хо? Хверти шули арахар. Вингеуреба нас, сахареба геунеба. Тогда вы станете сынами Отца, потому что Он посылает солнце свое над добрыми и над врагами истины. Солнце не противостоит злу. Ай, სადაის? არა? ამიტომ ეს არის სწორედ შემდეგი სტროფი და აქ ჩანს ისე იგი გრანდიოზული ამოცანა მეხუთე თავისა და მერე ყველაფერი იშლება უკვე დანარჩენ თავებში. მეხუთე თავში არის კონცენტრირებული ყველაფერი სულ ყველაფერი. ცხალიდარება სათვალებს მოიცავს. ახლა დაამატეთ ეს ხუთი მოწოდება, რომელთაც მთლიანად უნდა შეიცვალოს კაცობრიობის ცნობიერება. Из минти ваш способ восприятия мира. Восприятие постижения мира. Აი ამას ნიშნავს ეს ხუთი მოწოდება, ძირეულად უნდა შეიცვალოს შენი ცნობიერება და ამიტომ შენი ცნობიერება უნდა წამოვიდეს მეობიდან. ამიტომ როცა ჩვენ ვამბობ არა მე, არამედ ქრისტე ჩემში, აი რას ნიშნავს? ესე იგი შენი ცნობიერება უნდა ვიდეს არქეს სიმაღლემდე. ენახეთ რა კარგად წერია, წმინდა წერია. თუ შენიანი გიყვარს, რა არის ამაში დიათი? სიტყვა შონზეს ვილიკე. ესე იგი მაცხვარი მოითხოვს შენგან. მოგტრებუითა წიდა ველიკოე, ანი აბიკნავენ შენ თუ შენიანი გიყვარს, რა არის ამაში? შენ თუ გიყვარს როგორც მებაჟეს უყვარს და ასე შემდეგ. რა არის აქ მნიშვნელოვანი? რა არის აქ დიადი დამაღლებული? დიადი დამაღლებული არის, რომ შენი მეობიდან შენ გადიხარ ზოგად საკაცობრიო პრინციპებამდე. ეს არის სულისმეცნიერება და თუ შენ ნაციონალიზმს ნატუში ჩაგეძრი, მაშინ აპერცა გიქცე სულისმეცნიერებაში. რა მნიშვნელობა სტაჟ და რა მნიშვნელობა качество. Есть исходя из я, любить все человечество. Да разве шеньяни гибас? А мы сейчас диадиара. Здесь великое слово написано как раз это что? Что здесь великого? Читайте буквально Евангелие, и не все будет понимать. Последний призыв, и слава Богу, заканчиваем 5 главу. Вы должны стать посвященным, как Отец Небесный объемлет все посвятительные линии. Да? ეს კი ნიშნავს, რომ შენ უნდა ამაღლდე უთვისტობამდე, როცა ჩამოიტო ანგელოზების და მთავარ ანგელოზების სფეროს, არქეს სიმაღლემდე უნდა ახვიდე, რომ შენ მთელი კაცობრიობა მოიცვა, ეს არის ხელდასხმის პრინციპის აუცილებელი პირობა. Критерии, вот критерии, один из критерий. А без этого никакой ясности, никакое посвящение не есть настоящим истиной. Амитом боло მოთხოვნა არის მეხუთე თავია, მეგობრებო, სულ боло მოთხოვნა არის ქრისტიანობა ესა რას თხოვლობს სახარება შენგან? боло 58 სტროფს თხოვლობს. შენ უნდა გახდე ხელდასხმული. ეს არის როცა მაცხოვარი ამბობს მომყევით. რას ნიშნავს მომყევით? მომყევით ნიშნავს გახდით ხელდასხმულები. Следуйте за мной. ამდენად ჩვენ ვასრულებთ მეხუთე თავს და ვამბობთ რომ თუ ჩვენ გვესმის მეხუთე თავი, მაშინ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით სულისმეცნიერების ამოცანა, თავისუფლების ფილოსოფიის ამოცანა, იმიტომ რომ თავისუფლების ფილოსოფია არის სწორედ ის, რომელიც ჩვენ აი ამას გაგაგებინებს ჯერ აზრში. ეთიური ინდივიდუალიზმი უნდა გახდეს. ესე იგი, ეთიური ინდივიდუალიზმი არის блаженство в я. ეს არის ეთიური ინდივიდუალიზმი, არა? მორალური ინდივიდუალიზმი, ხო? ამიტომ სახარებაში ხუთჯერ არის მოწოდებული ხუთი თავისუფლების პრინციპი, არა? შემთხვევით არა, მათე მხოლოდ ხუთ მოწოდებას აამბობს, ხო? ეხება ხუთ მოწოდებას. ამიტომ დარაგი მაი, როცა ჩვენ ვასრულებთ პავლეს სიტყვებით არა მე, არამედ ქრისტე ჩემში, ეს ნიშნავს ეთიურ ინდივიდუალიზმს. რომელსაც ჩვენ ვისწავლით და მხოლოდ ამ წიგნიდან ვისწავლით, რომელსაც ეწოდება თავისუფლების ფილოსოფია.
თავისუფლების ფილოსოფია შეგვაძლებინებს ჭეშმარიტად განვახორციელოთ, ცნობიერებაში ამოვიტანოთ პავლეს საოცარი სიტყვები, არა